Hello, Sastavi! Mogesalme, with Koilas Megobrebot, Zalian, Magari, Bovis, Moudivnache, Mindarom Gagiziarot, Visatsarga, Natamashab, yes, I get the bab. The male out of damn this is Koilar, a general bound. Mogre Rachteba, Ulimit of Lergan and Big Wax, Ramdin Satskinda, Visurit, Sheda, no, Atikatsi, Eteva idea, Shimagram, Jerobit, Rasaskoda, Hutikatsia, Chemosuli, or Exikatsi, what Chemosuli. I said, Nahet. Ulimit of Liarebia, Visurit, Vilutabit of Aito, Smokletra, as a road cut. Nahot Ragamogua Nahot Rogori video Gamogua. Is we got a corpus and scaroistris? Padova, Aris, it's see, I'm at Maritia, Ak Mustabita Chase of Haiti. What do you think? I'm going to go to the house. Es muss der Betonot sein, ich hau und hier. Chastapa! Ich hau den Gaul und tot, ich hau was auf Gaul und passiert das. Ich hau den Gaul und tot. Hey, ich muss Gaul und tot. Arm und Gott. Ui, Artak ist das Jobi. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. Davihilo. I'm going to go to the house. Ахлос вера у него бедос, но с мартом и вчера тебе, кто гарбия да начинали. Ай, как выкца. Ахлос вера у него бедос, пичо, мус, вас рах, ты, бра. Здорово, цма. Эй. Hehehehe
ცოცხალი ბიჭო რა დღეში მოვაქცი მით გაილოთ ება გაილოთ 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 უუ ფილები აუ მუღამი და ეკარგად თამაშის ბიჭო გავიდნენ შეხედე იბან მოხია ნახე ეს გამომეწია ვიღაც დაბრუნდა სნაიპერს თორე ეს საკაცია საიდან ის ნახე იმის შეხედე ის ეს საკაცია აი ახლა ვინობე დამერხა ახლა ჩემი ყუთი უნდა გავლოთ ისევ როგორმე ის იმდეს კი ვერ ფიქრობენ ის ნუბები რო მიდი ანე პოლინეტი დაბრუნდა კიდე ისვიან და ისვიან ფლიარებს ისვიან მოხსნა დაბლა ზიარებ ჯიგო აუკე ბიჭო ანუ ვერ მიხვდი ვერ მიხვდი მე მეკონა მოვიგეს მაგრამ რამდენი ქილი გავაკეთე ღმერთ ბოლოსე როგორ გავედი ბრატ ვერ მიხვდი ძმაო არა მეხუთეზეც მე გავედი არა მეხუთეზე გახვედიო მაგრამ ანუ რადაირად ვის უფრო მეტ ფლიარს გაისვრის თუ რაპოტია ვერ მივხვდი, მაგრამ ვიკაიფებ რა. იმედია მოგეწონებათ. მოკლედ ხალხო, თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ. ამ მოუდის კოდიც და სახელიც იქნება ზეცათაურზე და აუცილებლად კიდე გავაგზავნებ ბობის ვიდეოების გადაღებას და ატვირთვას ვიდეოების სახით. აუცილებლად კოდური სიტყვა გვექნება ფლიარ გან. იმიტომ რომ ფლიარგანების მოუდი იყო. მადლობა კიდევ ერთხელ ვინც მიყურეთ ბოლომდე, რაღა დავრჩენია დიდი სიყვარულით და მადლობის გზნობით უკვე დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი.